მოგესალმებით, მე გახლავართ ხათუნა გეგეშიძე, მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის დანარჩენი მხარდაჭერი ჯგუფის წევრი ფიზიკის მიმართულებით. ვიწყებთ ბუნებისმეტყველების გზამკვლევის განხილვას, რომლის დახმარებითაც თქვენ შეძლებთ წარმართოთ საგნის სწავლების პროცესი მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის მოთხოვნების შესაბამისად. ვიდეო რგოლში წარმოდგენილი სცენარები სარეკომენდაციოა. იგივე პრინციპებზე დაყრდნობით, თქვენ თავადაც შეგიძლიათ გაგეგმოთ და განახორციელოთ სრულიად განსხვავებული შინაარსის გაკვეთილება. მოცემული გზამკვლევი დაფუძნებულია მეორე კლასის ბუნებისმეტყველების სახელმძღვანელოზე, რომლის ავტორები არიან ლელა მიქიაშვილი, გიორგი პანტალიანი, თამარ პანტალიანი. დაბეჭდილია გამომცემლობა ბაკურს ბაკაურის მიერ. ჩვენი მიმართულება, რომელსაც დღეს გამიხილავთ, არის სხეულები და მოვლენები და მოცემულო სახელმძღვანელოში ეს მიმართულება არის მერვე თავში ბუნებრივი რესურსების საკითხი მაგნიტი და მეცხრე თავში წარსულის დამყარება საკითხი საცხოვრებენ ადამიანები. მოცემულო მიმართულებით გვაქვს ორი კომპლექსური დავალება. პირველი, დაგეხმაროთ კონკიას სამიზნეცნება მოძრაობა და ძალა და მეორე, ნივთების სამზარეულოში სამიზნეცნება სხეული და ნივთები. რა არის სამიზნეცნება? ძალა, სამიზნე ძალვადიანი მიზანი სწავლების პროცესში არის სამიზნეცნებების და მისი თან დაკავშირებულ შედეგებზე მუშაობა. ბუნებისმეტყველებაში პირველ მეოთხე კლასში გვაქვს ორი სამიზნეცნება: პირველი სხეული და ნივთიერება და მეორე მოძრაობა და ძალა. კონკურსული დავალებების საშუალებით მუშავდება ერთი ან რამოდენიმე სამიზნეცნება და ჩვენ შემთხვევაში მუშავდება ერთი სამიზნეცნება, მოძრაობა და ძალა და დღეს გამიხილავთ კონკურსულ დავალებას, დავეხმაროთ კონკურსს. გამიხილოთ ეს დავალება უფრო დაწვრილებით. მისი პირობა. მიმართულება სხეულები და მოვლენები, საათების სავარაუდო რაოდენობა, რომელიც დაჭირდება ამ დავალების განხორციელებას, არის 5 საათი. მთავარი საკითხი არის მაგნიტი და ეს საკითხი გვაქვს სახელმძღვანელოში, გვერდი 54-55, პარაგრაფი 25-26. ნახოთ ახლა ეს პირველი ვერდი 54 პარაგრაფი 25-26 54 გვერდი და 55 გვერდი. განხილოთ, გავაგრძელოთ ჩვენი გზამკვლევი. ასე იგი, როგორც მოგახსენეთ, ძირითადი საკითხი არის მაგნიტი, ქვესაკითხები არის მაგნიტური მიზიდვა და განზიდვა, დამაგნიტება და ქვეცნებები, რომელიც მუშავდება მოცემულ კომპლექსურ დავალებაში, მიზიდვა, განზიდვა, ამოცანება. მარჯვენა სვეტში არის გრძელვადიანი მიზნები და გრძელვადიანი მიზანი სწავლების პროცესში არის სამიზნეცნებები და მათი მკვიდრი წარმოდგენა. ჩვენი კონკრეტული დავალებაში სამიზნეცნება, ანუ რაც მუშავდება მოცემული კონკრეტული დავალების, ანუ დავეხმაროთ კონკრეტულ მიზნებს, არის სამიზნეცნება, მოძრაობა და ძალა და მისი მკვიდრი წარმოდგენები სწავიკითხავ, რომელიც უნდა გააცნობიეროს მოსწავლემ ამ დავალებაზე მუშაობის შედეგად. პირველი, სხეულთა მოძრაობა შეიძლება განსხვავდებოდეს ტრაექტორიის ფორმით ან სიჩქარით, მოძრაობა შეიძლება აღწეროთ ფორმულებით, ცხრილებით, სქემატურად და სხვა მეთოდებით. მეორე, ურთიერთქმედების სხვადასხვა სახე არსებობს, იგი ყოველთვის ორმხრივია და შეიძლება განხორციელდეს სხეულების შეხედვით ან შეხედვის გარეშე. სხეულზე ძალის მოქმედება იწვევს მისი ფორმის ან სიჩქარის ცვლილებას. ჩვენ მოგვეხება, რადგან ახლა მოძრაობას არ ეხება, ნაწილობრივ შეიძლება ეთქვას ეხება, მაგრამ ძირითადად ვამუშავებთ ურთიერთქმედებას, ანუ ძალას. და მეორე ძელს სამიზნეცნების, ეს არის ურთიერთქმედების სხვადასხვა სახე არსებობს, იგი ყოველთვის ომხრივია და შეიძლება განხორციელდეს სხეულების შეხებით ან შეხების გარეშე. სხეულზე ძალის მოქმედება იწვევს მისი ფორმის
ან სიჩქარის ცვლილებას. კონკრეტულად დავახელოთ ფორმატულებით გავეცნოთ პირობას. დავეხმაროთ კონკეას. ალბათ კარგად გახსოვთ საბრალო კონკეას თავგადასავალი. დიდი ნაცვალი კონკეას ერთმანეთში არეული ხორბალისა და ქერის განცალკევებას ავალებდა. ახლა ბოროტმა ქალბატონმა კიდევ უფრო გაურთულა კონკეას საქმე. მარცვლო ურში ნემსები, ჭიკარტები, პატარა ზომის ხრახნები და ლურსმნებით შეურია. დაეხმარეთ კონკეას ამ რთული დავალების შესრულებაში და მიაწოდე მას ის ნივთი, რაც საქმეს გაუმარტივეს. აირჩიე მეწყვილე და მასთან ერთად მომზადე პოსტერი პრეზენტაციისთვის. აქ სიტყვა პოსტერი არის გამოყენებული. თითოეულ კონკრეტულ დავალებაში მუშაობის დროს, კომპლექსური დავალებაზე მუშაობის დროს იქმნება გარკვეული პროდუქტი და ეს პროდუქტი ამ დავალებაში არის პოსტერი ამ მოსავლეებმა მუშაობის დროს და პრეზენტაციისას უნდა წარმოადგინონ პოსტერი. და შემდეგ არის ნაშრომში პრეზენტაციისას ხაზგასმის წარმოაჩინდა გარკვეული პუნქტები. ამ პუნქტებს ჩვენ შეფასების კრიტერიუმებს. ანუ ეს არის ის კითხვები, რომელზეც მუშაობს მოსწავლე, როცა იგი კონკრეტულ დავალებაზე მუშაობს. ანუ ეს არის კითხვები, რომელზეც პასუხი უნდა გასცეს მოცემულ დავალებაზე მუშაობისას. გამიხილოთ შეფასების კრიტერიუმები, დავეხმაროთ კონკრეტულად. პირველი, რომელი ნივთიერებისაგან დამზადებული სხეულები მიიზიდება და არ მიიზიდება მაგნიტით. შეადგინე ორსვეტიანი ცხრილი და ჩამოწერე ცალ-ცალკე ეს ნივთიერება. ამ კრიტერიუმს ჩვილებში უწერია მოძრაობა და ძალა და მკვიდრი ორი. რას ნიშნავს ეს? ყველა კრიტერიუმი ისე არის შედგენილი და ისინი კაც კორელაციაში უნდა იყოს სამიზნეცნების მკვიდრ წარმოდგენასთან. ეს მინაწერი გვიჩვენებს, რომ მოცემული კრიტერიუმი მიმართული არის სამიზნეცნება მოძრაობა და ძალის მეორე მკვიდრ წარმოდგენისგან, ესე იგი ნიშნავს, რომ ამ კრიტერიუმზე მუშაობისას ბავშვი იაზრებს მეორე მკვიდრ წარმოდგენას მოცემული სამიზნეცნების. მეორე კრიტერიუმი, მაგნიტის რომელ ნაწილს აქვს ძლიერი მიზიდვის უნარი და რა ქვია მათ. დაასახელე მაგნიტის პრაქტიკაში გამოყენების მაგალითები. ეს კრიტერიუმი მიმართული არის მეორე მკვიდრ წარმოდგენისკენ, აღარ დავუბრუნდები მას. მესამე, არსებობს თუ არა მაგნიტური თვისება, მუყაოს, მინის, ხის ზედაპირის მიღმა, შეიძლება თუ არა არსებობდეს მაგნიტური მიზიდულობა წყალში. მესამე კრიტერიუმს უწერია კვლევა. და კვლევის პირველი მკვიდრი წარმოდგენა. კვლევა, ეს არის მაკროცნება, რომელიც საერთოა ბუნების მეტყველების ყველა მიმართულებისთვის და ამიტომაც გადადის მაკროცნებაში. მას აქვს თავისი მკვიდრი წარმოდგენები და გაგაცნობთ. პირველი, მეცნიერული კვლევა გვეხმარება ბუნებაში არსებული კანონზომიერებების ამოცნობასა და შესწავლაში. კვლევა შეიძლება განხორციელდეს მარტივი ექსპერიმენტის, საველე პრაქტიკის, დაკვირვებისა და მოდელირების გზით. კვლევა არის მრავალეტაპიანი პროცესი, საკვლევი კითხვის დასმა, ჰიპოთეზის ჩამოყალიბება, ინსტრუქციის მიხედვით პროცედურების განხორციელება, კვლევის ობიექტის სვადების განსაზღვრა, რესურსების განსაზღვრა, მონაცემთა შეგროვება, ორგანიზება, მონაცემთა ანალიზი და დასკვნა, კვლევის შედეგების გაზიარება. მესამე, მნიშვნელოვანია უსაფრთხოების დაცვა და მეოთხე, კვლევითი უნარები უკავშირდება ყოფა ცხოვრებას. მესამე კრიტერიუმი მიმართულია ზუსტად პირველი სამიზნე კვლევის პირველ მკვიდრ წარმოდგენისკენ და ანუ ამის აი ეს კრიტერიუმი უყალიბებს მოსწავლეს კვლევის ეტაპებს და ექსპერიმენტის ჩატარების უნარს, დაკვირვების უნარს, მოდელირების უნარს. ეხლა გამიხილოთ მეოთხე კრიტერიუმი. შეიძლება თუ არა მარტივი მაგნიტური თვისება შეიძინოს რკინის საგანმა და მიმართულია კვლევის მკვიდრი წარმოდგენა მესამე და მეოთხესკენ. ახლა წარმოგიდგენთ სქემას, რომლის საშუალებითაც ნათლად ნახავთ კომპლექსურ დავალებზე მუშაობის პროცესს. ანუ ეს არის სქემა, რომელიც გამოხატავს სონის კონსტრუქტივის პროცესს თავის ზემოადიანი მიზნისკენ მიმართულს. სქემის დასაწყისში არის კომპლექსური დავალების პირობა, რომელიც აქ ჩაშენებული არის ჰიპერლინკის სახით და
რას ნიშნავს ეს? როგორც კი შევიტანთ ახალ საკითხს, რომელზეც იწყება მუშაობა ახალ თავიდან და რომლის საკითხებით მუშავდება მოცემულ კომპლექსურ დავალებაში, დასაწყისშივე მოსწავლეებს უნდა გავაცნოთ კომპლექსური დავალების პირობა და უნდა დავწმუნდეთ, რომ კომპლექსური დავალების პირობა თავის კონტექსტით ნაცნობია და მისაღები არის ყველა მოსწავლისთვის, ანუ ადვილად აღსაქმელია. ასევე ბავშვებმა იციან თუ რა პროდუქტი უნდა შექმნან, როცა კომპლექსურ დავალებას ზე მუშაობას დაასრულებენ. გაცნო კომპლექსურ დავალების შესრულებას სჭირდება რესურსები. ეს რესურსები არის სახელმძღვანელოდან რესურსები და ასევე დამატებითი რესურსები, რომელიც შეიძლება მოვიძიოთ ელექტრონულად ან სხვა ლიტერატურიდან. მოცემულ კომპლექსურ დავალების განხორციელების პროცესში მუშავდება ქვეცნება, მიზიდვა, განზიდვა, ამოძრავება და ქვესაკითხები, მაგნიტური მიზიდვა და განზიდვა და დამაგნიტება. ჭირდება ამ კონკრეტული დავალების განხორციელებას იმისათვის, რომ მოსწავლეების სრულყოფილად გასცენ და გაიაზრონ კრიტერიუმების შეკითხვების პასუხი გარკვეული აქტივობები და ყველა ეს პროცედურები, ყველა ეს რესურსები მიმართული არის, ნახეთ, ვექტორივით მიმართული არის ძალვადიანი მიზნის იმსახურებით. ყურება სამიზნეცნება მოძრაობის და ძალას თავისი მკვიდრი წარმოდგენებით ამის გააზრებას მოსწავლის მიერ. თენი კომპლექსური დავალების მუშაობის პროცესში მოსწავლე უნდა ფიქრობდეს ეგრეთ წოდებულ საკვანძო შეკითხვაზე, რომელიც გამოხატავს ძირითად შეკითხვას ამ მოცემული დავალების. მასში უნდა ჩანდეს თუ რა პროდუქტი უნდა შექმნას მოსწავლემ და კონტექსტი როგორ და რატო. ეს არის კითხვა, რომელზეც ფიქრობს მოსწავლე დავალების მუშაობის პროცესში და რომლის შესრულებაშიც მასწავლებელი ეხმარება მას. კითხვა ასეთია: როგორ წარმოვაჩინო პოსტერის საშუალებით, თუ როგორ შეიძლება ზოგიერთი ლითონის ნივთის ამოძრავება შეხების გარეშე? ახლა კი შესრულების ეტაპები ვნახოთ. კომპლექსური დავალება შესრულება ორ ეტაპად იყოფა. პირველი ეტაპი ეხება მხოლოდ კომპლექსური დავალების პირობას და პროდუქტის გაცნობას, მას შეიძლება დავუთმოთ ერთი გაკვეთილი და თუ საჭიროა შეიძლება ორიც და მეორე ეტაპი კი ეხება უშუალოდ შინაარსზე მუშაობას. მეორე ეტაპი შედგება ნაბიჯებისაგან. მოცემულ დავალებაში განხორციელების პროცესში გვაქვს 4 ნაბიჯი და თითოეულ ნაბიჯში მუშავდება კრიტერიუმები. ამ შემთხვევაში თითო კრიტერიუმი, მაგრამ შეიძლება ამოცანაში თითოეულ ნაბიჯში რამოდენიმე კრიტერიუმი იყოს გაერთიანებული და ნაბიჯი ეთმობოდეს ამ კრიტერიუმების დამუშავებას. და მიწერილი არის, სულ 5 საათი ჭირდება, მაგრამ როგორც უკვე გითხარით, ეს 5 საათი შეიძლება შეიცვალოს სიტუაციიდან გამომდინარე. გამიხილოთ უფრო დეტალურად კომპლექსური დავალებაზე მუშაობის ეტაპები. პირველი ეტაპი, როგორც გვქვით, არის კომპლექსური დავალების ფორმა. და მოცემული არის სამსვეტიანი ცხრილი. პირველ სვეტში არის რესურსები, რა რესურსები გვჭირდება მოცემული ეტაპის განხორციელებისათვის, მეორე სვეტში არის იდეები აქტივობისათვის და მესამე სვეტი ეთმობა ცოდნის კონსტრუირება, სამიზნე ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებულ შეკითხვებს. ანუ ეს არის შეკითხვები, რომლის საშუალებითაც ჩვენ მიყვავს მოსწავლე სამიზნე ცნების კონსტრუირებისგან, ანუ ნაბიჯში მოცემული შეფასების კრიტერიუმის პასუხის სრულყოფილად გააზრებამდე. პირველი აქტივობა არის კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა. და კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ უნდა დავწმუნდეთ, რომ კომპლექსური დავალების პირობა ყველა მოსწავლისთვის არის ნაცნობი და გააზრებული. და მეორე აქტივობა კი ეხება უკვე პროდუქტს. ჩვენ ვიცით, რომ პროდუქტი არის პოსტერი და უნდა დავწმუნდეთ, რომ პოსტერი იციან მოსწავლეებმა რა არის. და ზოგადად შევახსენოთ, თუ არ იციან რა არის პოსტერი მათთვის გასაგებენაზე, რისთვისაც რესურსებში არის კომენტი ჩაშენებული, როგორ შექმნათ პოსტერი. და ასევე რესურსად შეიძლება გამოვიტანოთ სხვადასხვა პოსტერები და სარეკლამო ბროშურები, მასწავლებელმა შეიტანოს ისინი კლასში და აჩვენოს განსხვავება პოსტერ
ფოსტერსა და სარეკლამო ბროშურას შორის და შემდეგ შეიძლება უკვე ახლა თუ გაიაზრებენ რა არის პოსტერი, დაფიქრდეთ თუ პოსტერის შესაქმნელად და რა ინსტრუმენტები დაჭირდებათ, რა დაჭირდებათ და შეიძლება ასევე ჩავეკითხოთ რა ფერებს მიანიჭებდნენ ისინი უპირატესობას თუ მათ წარმოსახვაში მათი გაკეთებული პოსტერი უკვე არის. ეს რაც შეეხება პირველ ეტაპს. გადავიდეთ მეორე ეტაპზე და მეორე ეტაპი როგორც წერტვით არის კომპლექსური დავალების შინაარსი და შედგება ნაბიჯებისგან. ნაბიჯი პირველში არის პირველი კრიტერიუმი და პირველი კრიტერიუმი ასეთია: რომელი ნივთიერებისგან ძამლაძებული სხეულები მიიზიდება და არ მიიზიდება მაგნიტით. შეადგინეთ ორსვეტიანი ცხრილი და ჩამოწერეთ ცალ-ცალკე ეს ნივთიერებები. და მკვდრი წარმოდგენა მეორე სფარავს მოცემული კრიტერიუმებს. რესურსები აქ არის სახელმწიფო, მერვე თავი, რომლის გვერდებიც მეუკეთებით განახეთ და პირველი აქტივობა ეს არის სახელმწიფო შესაბამისი მასალის გაცნობა. ანუ სახელმწიფოს გაცნობა. მეორე რესურსი შეიძლება გამოვიყენოთ ვიდეო რესურსით, ცოტა სახელმწიფოს მწირი მონაცემებია, რადგან ამბობს ვფიქრობ, რომ უმჯობესია ვიდეო რესურსი ვიზუალურად აღიქვან და მოისმინონ მეორე კლასელებმა მაგნიტზე ინფორმაცია და მოცემული, აი ხო გავხსნათ ეს ლინკი და მოცემული ვიდეო რესურსში კარგად არის გადმოცემული მაგნიტის თვისებები, მისი მიზიდვის უნარი, ვიზუალურადაც კარგად არის დახატული, რამდენიმე ხანი დაჭერდება ლინკის გაცდა და აღსანიშნავია, რომ ეს არის ქართულ ენაზე და მოსწავლე ბავშვისთვის იქნება გასაგები. სახელმძღვანელოდან და ვიდეო რესურსის გაცნობის შემდეგ ერთ-ერთ აქტივობად შეიძლება დავგეგმოთ მაგნიტის აღწერა. როგორც ზეპირად ვთხოვოთ მოსწავლეებს დაახასიათონ მაგნიტი. ანუ ნახეთ, მაგნიტი გარეგნულად დაახასიათოთ მაგნიტი როგორია ვიზუალურად და კარგი იქნება თუ მივაწვით ისტორიულ ცნობებს მაგნიტის შესახებ. რესურსი 3 არის მასშტაბების სიგნი, სადაც გვერდი 103-ზე და 107-ზე მოცემული არის მაგნიტის ვიზუალური აღწერა და ხასიათების მოკლე ინსტრუქცია, როგორ შეიძლება ეს აქტივობა წარმართოთ და ასევე ისტორიული ცნობები მაგნიტის შესახებ. შეგვიძლია უბრალოდ გავხსნათ და ნახოთ. აი მგონებრივი არეში და უბრალოდ შეგვიძლია აი აქ მოკლეთ არის, მაგრამ თქვენ ეს აქტივობა კლასში განახორციელოთ და ახასიათონ ზეპირად მოსწავლეებმა გარკვეული დისკუსია და პოული ცხრილი შედგეს და ჩამოიწეროს მაგნიტის მაგნიტიზე რა იციან, ხო? მაგნიტის აი ამ ვიდეოდან და სახელმძღვანელოდან რა ინფორმაცია დაამახსოვრდათ მათ. შეიძლება ვთქვა, რომ მასშტაბების ციკლი ერთ-ერთი ძირითადი რესურსია სახელმძღვანელო და მასშტაბების ციკლი. ახლა კი და ნახეთ, ჩვენი კრიტერიუმი არის, რომელი ნივთიერებისაგან დამზადებული სხეულები მიიზიდება და არ მიიზიდება მაგნიტი და შეადგინე ორსვეტიანი ცხრილი და ჩამოწერე ცალ-ცალკე ეს ნივთიერება. ისე მას შემდეგ რა მაგნიტის თვისებები გარეგნულად უკვე იციან მაგნიტი რა არის, მის ისტორიას მოისმენენ, ვიდეოსაც ნახავენ, უკვე შეიძლება დავგეგმოთ აქტივობა და მოსწავლეებს ვთხოვოთ კლასში მოვიტანონ ან ჩვენ თვითონ დაურიგოთ მათ სხვადასხვა მასალისაგან დამზადებული ნივთები და მაგნიტები. აქ ორივე მაგნიტი შეიძლება როგორც ზოლოვანი ასევე ნალისებრი და რესურსებიც რა თქმა უნდა იქნება მაგნიტები და სხვადასხვა მასალისაგან დამზადებული ნივთები, როგორც უკვე თუ შეიძლება თვითონ ვატანდო. თუ მაგნიტების რაოდენობა საკმარისი არ არის, პოსტოლეები დავაჯგუფოთ ან წყვილად, ნუ თუ ინდივიდუალურად იმუშავებენ, ეს
თქმა უნდა ყველაზე კარგია. ეს გავუკეთოთ ცხრილი დაფაზე, ჩამოვწეროთ და ჩამოვწეროთ ის ნივთები, მასალისაგან დამზადებული ნივთები, რომლებიც მათ მაგიდაზე აქვთ. ეს საკითხიც კარგად არის მაგმასწავლებლის წიგნში განხილული. ახლა ვიმონახებთ გვერდია 3. და აი დაახლოებით ცხრილს ასეთი სახე აქვს, უბრალოდ წერენ პლუსი მაგილა, სადაც მიიზიდება და სადა მეორე ცხრილში, მეორე სვეჩში იწერება. თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ პლუს მინუსით დაწეროთ და აი ორი სვეტიც არ გააკეთოთ, უბრალოდ ერთ სვეტში პლუსი და მინუსი მიუწერონ. მოცემულ აქტივობაზე მუშაობის პროცესში შეგვიძლია კითხვები დაუსვათ, ანუ რათვის ება აქვს მაგნის ნებისმიერი მასალისაგან დამზადებული საგნის მიზიდვა თუ შეუძლიათ, ხო? და აი აქტივობით და ცხელს შეადგენენ გარკვეული წარმოდგენა შეექმნება, თუ რა მასალისაგან დამზადებული საგნის მიზიდვა შეუძლია მაგნის. ასევე აქტივობა შეიძლება საშინაოდ მიიცეთ, რომ მასივარზე მისაკრავი მაგნიტური ფიგურები სადო მიაყრა ხის კარადაზე ან მინაზე. და შემდეგ ჩაინიშნონ, უბრალოდ დაიმახსოვრონ და შემდეგ კლასში ჩავეკითხებით და ვიზიტა თითოეული ეთქვა, რომ შედეგებს კლასში მოგვახსენებენ. მას შემდეგ რაც გაარკვევენ, რომ რაღაცა ნივთებს, რაღაცა მასალისაგან დამზადებული ნივთებს იზიდავენ და რაღაცა მასალისაგან არ იზიდავს მაგნიტი, შეიძლება ჩავეკითხოთ, რომ ყველა ლითონს უმეტესად იქნება ლითონები და ყველა ლითონისაგან დამზადებული საგნის მიზიდვა შეეულება თუ არა და გარკვეული შეგვიძლია და დამგეგმოთ გარკვეული აქტივობა სხვადასხვა ლითონის დამზადებული ნივთებისა და მაგნიტის ურთიერთქმედება შეისწავლონ. ამის შემდეგ მოდის უკვე მეორე ნაბიჯი და მეორე ნაბიჯი არის მეორე კრიტერიუმი. სოლომანი მაგნიტის რომელ ნაწილს აქვს ძლიერი მიზიდვის უნარი და რა ქვია მას? დაასახლე მაგნიტის პრაქტიკაში გამოყენების მაგალითები. ანუ პირველ ნაბიჯში ნახეთ, იციან მაგნიტი, იციან მაგნიტის თვისებები, არჩევენ იმ ნივთებს, მასალას, რომელიც მიიზიდება მაგნიტის მიერ და რომელიც არ მიიზიდება. ახლა ჩვენი მიზანია, რომ აი მაგნიტის იმ ნაწილების სახელი შევასწავლოთ და ვაჩვენოთ, თუ რომელ ნაწილს აქვს მიზიდვის უნარი უფრო მეტად. აქაც სახელმწიფო რესურსი არის სახელმძღვანელო და მასწავლებლის წიგნი, სადაც არის აი WordPress 4-ზე არის გარკვეული პრაქტიკული სამუშაო მაგნიტის პოლუსები. მაგნიტთან მაგნიტის პოლუსების გამოცნობაზე და თვისებებზე იქნება უბრალოდ აქტივობა შეგვიძლია ჩავატაროთ ზოლოვან მაგნიტის პოლუსების თვისებების შესასწავლად. რომ მოსწავლეებს დაურიგოთ ორი მაგნიტი და მათ ჩაატარონ, ანუ მიადონ ერთმანეთს სხვადასხვა ფერიანი და ერთფერიანი ნაწილები მაგნიტის, აქ ორივე მაგნიტი გამოდგება როგორც ზოლოვანი, ასევე ნალისებრი და გამოიტანონ დასკვნები, როდეს ხდება რომელი ნაწილების მიზიდვის დროს ხდება მიზიდვა და რომელი ნაწილები არ მიიზიდავენ ერთმანეთს. და შემდეგ უკვე დავაკონკრეტოთ, რომ აი ეს ნაწილი, რომელიც საწაგს მიზიდვის უნარი, არის პოლუსები და ერთსახელიანები განიზიდავენ და სხვადასხვა სახელიანები, ანუ სხვადასხვა ფერის იქნება აღნიშნული, რომ მიიზიდავენ. და ასევე კარგი, აი ზოლოვანი მაგნიტის თვისებებზე გაუმახვილოთ, უარყდება, რომ ზოლოვან ამ შემთხვევაში, ამ აქტივობაში მხოლოდ ზოლოვანი მაგნიტი გვჭირდება, გამოვიყენოთ ზოლოვანი მაგნიტი და შემდეგ ამ ზოლოვან მაგნიტს მოახლოვოთ რკინის ლურსმანი ჯერ პოლუსებზე, შემდეგ შუა ნაწილში დააკვირდებიან მიზიდვის ხარისხს და შემდეგ გამოიტანენ დასკვნას, რომელი ნაწილი უფრო მეტად
იზიდავს ზოლოვან მაგნიტში. Და უკვე ნახეთ, მეორე ნაწილი არის დაასახელე მაგნიტის პრაქტიკაში გამოყენების მაგალითები. შეგვიძლია პირდაპირ დაუსვათ კითხვა, ვინახავ თუ არა პრაქტიკაში მაგნიტის გამოყენება. კლასში შეიძლება ამ კითხვას მოყვეს დისკუსია, იმიტომ რომ ვიცით რომ პრაქტიკაში საბავშვო სათამაშოებში მაგნიტი ფართოდ არის გამოყენებული და ზოგადად ყოფა ცხოვრებაში და დისკუსიის შემდეგ ასევე შეგვიძლია ვაჩვენოთ რესურსი 5 მაგნიტის პრაქტიკაში გამოყენება, სადაც კიდევ უფრო ცნობიერებაში კიდევ უფრო გაიმდიდრებენ ცნობიერებას იმის შესახებ, თუ სად გამოიყენება და როგორი გამოყენება აქვს მაგნიტს. ასე ძალიან კარგი რესურსია რესურსი 4 სექტნეტის საშინაო სკოლა, რომლის რესურსი, რომლის ლინკიც აღარ არის ჩაშენებული და პირველი 12 წუთში არის ძალიან ბევრი ცდა, რომელიც ვანახებს მაგნიტის თვისებებს. აქტივობა 2 კი ეხება მაგნიტის პოლუსების დადგენას. მათ შემდეგ რაც იყო დაიაზრება, რომ მაგნიტს აქვს პოლუსები და სხვადასხვა ამ შემთხვევაში სხვადასხვა შეფერადებული პოლუსი სხვადასხვა პოლუსს აღნიშნავს, უკვე მოდით აქტივობით ცადოთ დაადგინონ, ანუ გაიაზრონ მაგნიტის პოლუსების ურთიერთქმედება. დაურიგებთ ზოლოვან მაგნიტს, რომელსაც ერთი პოლუსი დაფარული ექნება და მეორე მაგნიტთან ურთიერთქმედებით მათ უნდა შეძლონ დაფარული პოლუსის გამოცნობა. და ბოლოში, აი ამ ნაბეჯის ბოლოს უკვე ჩავეკითხოთ, თუ როგორ აპირებენ აი ამ შედეგების, მიღებული შედეგების ასახვას პოსტერში. შემდეგ უკვე მოდის მესამე ნაბეჯი და მესამე ნაბეჯი ასეთია. არსებობს თუ არა მაგნიტური თვისება მუყაოს მინუს მინის ხის ზედაპირის მიღმა. შეიძლება თუ არა არსებობდეს მაგნიტური მიზიდულობა წყალში. როგორც უკვე ვთქვით, რესურსები არის სახელმძღვანელო და მასწავლებლის ძირითადი რესურსი და ასევე რესურსად გამოიყენება ვიდეო, რომელიც გადმოგვცემს მაგნიტურ თვისებებს და მაგნიტურ მოვლენებს. ნახოთ, აი ამ რესურსს გაცნობის შემდეგ, ნახოთ რესურსს. გორგი, ძალიან საინტერესო ვიდეო რესურსი არის მოსწავლეებისთვის სანახავათაც და დასაკვირვებლადაც და ამ რესურსით დაინტერესდებიათ კიდევაც. რესურსზე გაცნობის შემდეგ გარკვეული ექსპერიმენტები შეიძლება ჩავატაროთ, რომელიც მოკლე შინაარსზე ჰიპერლინკით არის ჩაშენებული და ექსპერიმენტი, პირველ ექსპერიმენტი მდგომარეობს იმაში, რომ მაგნიტურ დაფაზე მისატრავ მაგნიტებზე დააწებოთ მათთვის სასურველი და საყვარელი ზღაპრის გმირების სურათები და მაგნიტის საშუალებით ქვევიდან, მაგნიტის ქვევიდან დაიწყოთ მათი ამოძრავება და გარკვეული ქმედებები შეასრულებინან ზღაპრის გმირებს ან მათთვის სასურველ გმირს. და შემდეგ დაუსვათ კითხვა, ამოძრავდა თუ არა მაგნიტის მინის, მაგნიტის დადებული ზღაპრის გმირი, როცა ქვემოდან მაგნიტი მიუახლოვეთ და გარკვეულ დასკვნებს გამოიტანენ. ახლა მეორე აქტივობა კი უკვე ნახეთ, პირველი აქტივობა მთლიანად პასუხობს, ანუ არსებობს თუ არა მაგნიტური თვისება მუყაოს მინის ხის ზედაპირის მიღმა და მეორე არის ასეთი, შეიძლება თუ არა არსებობს მაგნიტური მიზიდულობა წყალში. აი წყლისთვის დასაკვირვებლად კი კარგი არის, აი პრაქტიკული სამუშაო არის მასწავლებლის წიგში თევზაობა და ექსპერიმენტით ეს ნაწილი შეიძლება ორ ნაწილად გავყოთ. ჯერ წყლიან ჭურჭელში
სნორკინის ჭანჭი კი მომათავსოთ და დავალებათ მივცეთ მაგნიტის საშუალება, ისე ამოიღონ, უდავოდოთ მაგნიტი და ისე ამოიღონ, რომ ხელი არ დაისვევან და დასკვნებს გამოიტანენ, თუ ამოიღებენ ესე იგი მაგნიტური ნათვისება, ანუ ურთიერთქმედება წყალში ცვლდება თუ არა, ხოლო პრაქტიკული სამუშაო თევზაობა, რომელიც არის წიგში, აი ნახეთ, ხა გაიხსნება ლინკი. დება აქ ერთი ნაბიჯია კიდე გასავლელი, კერძოდ კი ციკში არის, მასაების ციკში არის გარკვეული საგნები, რომელსაც კითხოთ არის, რომელიც საგნებს დაიჭერთ მაგნიტი ან კასეტა. Ну სავარაუდო პასუხები მათ შეიძლება შემოხვალოს, ან შეიძლება შეეშალოთ, არც ეს არის პასუხი, და ამიტომ მათთვის არჩეული საგნები შეიძლება ჩავყაროთ წყლიან ჭურჭელში და შემდეგ სადონ ამოღება ამოღება აი ამ მაგნიტით და პირველ შემთხვევაში თუ ჭანჭიკი ამოიღებოდა, მეორე შემთხვევაში იგივე ენერგიის ამ დამზადებული საგნები ამოიღება და სხვა საგნები არ ამოიღება და ფიქრობ, რომ ეს აქტივობა გასაზრდლად ძალიან კარგია და დასაფიქრებლად და უკვე გაიაზრება, რომ მაგნიტური მიზიდულობა წყალშიც ცოდება და შემდეგ საბოლოოდ ისევ დააბრუნდეთ კითხვას, თუ როგორ ასახავს მიღებულ შედეგს პოსტერში. ბოლოში უკვე მეოთხე ნაბიჯი გვაქვს და მეოთხე ნაბიჯი შემდეგში მდგომარეობს, შეიძლება თუ არა მაგნიტური თვისება შეიძინოს რკინის საგანმან. აი ეს ამ თვისების კარგად გასააზრებლად და დასანახად კარგი ვიდეო რესურსია, აი მიცნული ვიდეო რესურსი, ახლა რა ჩავწერ ამ ვიდეო რესურსს. ვიდეო რესურსი უბრალოდ ჯერ აჩვენებდა, რომ აი ახლა დიდეთ მოეტანო ლურსმანმა, ლურსმანი მიიზედა და არსად მაგნიტი არ ჩანს, ხოლო შემდეგ უკვე არის დეტალურად აღწერილი, თუ ამ ლურსმანმა როგორ შეიძინა ეს თვისება. იგივე და შეგვიძლია აი ამ ვიდეო რესურსზე დაყოთნობით, შეგვიძლია მარტივი ექსპერიმენტი ჩატარება და ეს მაგნიტური პრაქტიკული მასწავლებლის ციკლის გვერდი 106 და 107 გვერდებზია პრაქტიკული სამუშაო სამი ახლა გავხსნი ამას და შესაბამისი აქტივობა შეიძლება ჩატარდეს კლასში. Ну, აი თვითონ განახოთ მასწავლებლის ციკლში აი პრაქტიკული სამუშაო, ანუ ესე იგი შეგვიძლია გამოვიყვანოთ აქტერია, მაგრამ შეგვიძლია დაუბრიდოთ მაგნიტები და სკრეპები და მივიტანონ ერთი სამაგრი და შემდეგ ეს სამაგრი შეახონ სხვა სამაგრებს, შეიძლება ეს იყოს ლურსმანი, ზოგადად ლურსმანი ოღონდ მიზიდვა და შეახონ ძალიან უფრო ძიმე ის ნიშნებს არა და გარკვეულ დასკვნებს გამოიტანენ. ასევე შეიძლება ამას დავკურავ, აქტიობად შეიძლება ესე იყოს, რომ შეიძლება სამაგრი ან ლურსმანი დიდი ვახახუნოთ, როგორც ვიდეოში არის მაგნიტზე, ან დავდოთ თემი გაკვეთილის განმავლობაში მაგნიტზე, მე ხდება მისი დამაგნიტება და შემდეგ ამ ლურსმანს კერკინის ნაკრებზე, ეს უფრო კარგად გამოჩდება, იმიტომ რომ ძალიან მსუბუქია, ან მივიტანოთ უფრო მსუბუქ კი არკინის ნივთები. აქტიობის ჩატარების შემდეგ შეგვიძლია მიიზიდა თვალა რუსმანოვკინის ნაკლები, ან თუ გამოვიყენებთ კინის ნაკლებს გარკვეულ პასუხს გასცემენ და ასევე აქტიობის ჩატარების შემდეგ გასცემენ პასუხს არკინის ბუქი სადანი მიიზიდა თუ არა და რათვისება შეძინა რუსმანმა აი ამ მაგნიტთან მიზიდვის შემდეგ აი ეს თვისება მასწავლებს აქმედა აქტიობის შემდეგ უნდა ვასწავლოთ, რომ ეს თვისება არის დამაგნიტება, ანუ ლურსმანი დამაგნიტდა და ფიქრობ, რომ ამ
კრიტერიუმსაც გასცემენ პასუხს, შეიძლება თუ არა მაგნიტური თვისება შეიძინოს რკინის საგანმა. და მეორე აქტივობა არის მარტივი ტესტი, შეგვიძლია ჩავატაროთ, რომელიც ასევე მოცემული არის მასწავლებლის წიგში. და გავხსნათ ესეც. აი ეს ტესტი შეგვიძლია ჩაუტაროთ უკვე დავალების ბოლო ნაწილში, როცა ყველა თვისება მაგნიტის გააზრებულია და აქტივობითაც არის ნანახი და შესავლილი, და ბოლო აქტივობა არის პოსტერის განცხადება და პრეზენტაცია. კომპლექსურ დავალებებზე მუშაობის მისი წარდგენის პროცესში შეგვიძლია დაუსვას გარკვეული შეკითხვები მოსწავლეებს სასწავლო შედეგების მიღწევების შეფასებისთვის. ეს მოსწავლეები, რა თქმა უნდა, რომლებიც კომპლექსური დავალების მუშაობის შემდეგ პრეზენტაციისას ყველაფერს დეტალურად ყვებიან, ყველა კრიტერიუმი არის მათ მიერ გააზრებული და გადმოსცემენ მწყობრად და დალაგებულად. მაგრამ არის მოსწავლეები, ვთქვათ, რომლებიც სადღაც შეფერხდებიან შუაში ან ბოლოსკენან დასაწყისში და რომლებსაც გარკვეული მინიშნებები ან დახმარებები ან გარკვეული შეკითხვები და მიმართული ცოდნის კონსტრუირების გამო ცოდნის შემდგომი ნაბიჯი ასაგებად გარკვეული დახმარება ჭირდება და მასწავლებელი, რა თქმა უნდა, ამ შეკითხვებით და ამ დახმარებით მარებით ცდილობს მის ცოდნის შემდგომ ეტაპზე გადაყვანას, ცოდნის აგებას და კომპლექსურ დავალებაზე თავისი უნარების წარმოჩინებას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როცა მაგალითად პრეზენტაციის დასრულების შემდეგ მოსწავლესთან წამოვა ინტერესი, რომ მე მაგალითად თავაკითხები სხვანაირად თუ შეგეძლო და გარკვეულ სხვა იდეებიც წამოვა მოცემული კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისას და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაუსვათ კითხვა, ვინ უნდა დაინტერესდეს შენ შექმნილი კომპლექსური დავალებით. დღეისთვის სულ ეს იყო. გამიხილეთ კომპლექსური დავალება, დავეხმაროთ კონკრეტას და მისი ჩატარების ეტაპები და გემშვიდობებით. მადლობთ ყურადღებისთვის.